17 მაისის მოვლენები უკვე თითქმის 2 წელი წადი გავიდა და რა თქმა უნდა იყო გადაცდომები, არასასიამოვნო მომენტები, მაგრამ ამდენი ხალხი რო იყო გამოსული, დაახლოებით 50-100 მეტი კაცი იყო გამოსული და მე ვფიქრობ მოწინააღმდეგე მხარეს უნდა დაეჯერებინათ და წასულიყვნენ და სხვაგან ჩაეტარებინათ და არ გაერთულებინათ სიტუაცია. მე ძალიან ცუდად გამომიყვანეს. მე პირიქით აკეთებდი საქმეს, პირიქით ვცდილობდი, რომ არაფერი ექცესი არ მომხდარიყო და რა თქმა უნდა ტაბურეთკა მიუღებელია ახლა, ნუ იყო გადაცდომა. არასასიამოვნო ფაქტი, რომ მე ძალიან ცუდად გამომიყვანეს. საწინააღმდეგო ხრიდან დაანახე საზოგადოება ჩემი თავი. ამ დროს აბსოლუტურად სხვა სხვა სიტუაციას ვცდილობდი, რომ არ დაძაბულიყო და არავინ არ ცემულიყო და ყველანაირად მშვიდობიანად დამთავრებულიყო ეს აქცია. მე ვარ წინააღმდეგი იდეოლოგიის. მე არანაირად ადამიანების ჩვენ ყველანაირი ცოდვილები ვარ. არა იმ რუჩოში ყველანაირი გადახრა, ყველანაირი ცოდვა შედის. არ შეიძლება ესე დაკანონდეს ცოდვა. დანარჩენი ადამიანების ჩვეულებრივი ცოდვილები არიან, ჩვეულებრივი ადამიანები არიან. რა თქმა უნდა, მე არ მივესალმები არავის დევნას, არავის შევიწროებას. ღმერთმა მანახოს ბედნიერი საქართველო და გვიყვარდეს ერთმანეთი.